როგორ მივხვდეთ, გვიყვარს თუ არა საკუთარი თავი და კარგად ვექცევით თუ არა ჩვენს თავს? ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ იმ ხუთ რამეზე, რასაც არასოდეს გააკეთებს ის ადამიანი, რომელსაც საკუთარი თავი მართლა უყვარს. პირველი არის ის, რომ არასოდეს დარჩება ეს პიროვნება იქ, სადაც მას არ აფასებენ, ამცირებენ და ცუდად ექცევიან. მეორე არის ის, რომ არასოდეს თანხმდება იმაზე ნაკლებს, ვიდრე იმსახურებს ყურადღება, პატივისცემა, დაფასება, სიყვარული, მზრუნველობა და ასე შემდეგ. არ სწირავს თავს მსხვერპლად სხვის კმაყოფილებას, სხვის სურვილებს და სხვის კეთილგანწყობას. არასოდეს ამცირებს საკუთარ თავს და თავის პიროვნებას, არ ექცევა თავის თავს მტერივით. ბოლო და ვფიქრობ ყველაზე საინტერესოც. არასოდეს იწყებს თავის მართლებას, როდესაც ირჩევს საკუთარ კეთილდღეობას პრიორიტეტად და არასოდეს აქვს დანაშაულის განცდა იმის გამო, რომ საკუთარი თავისთვის გააკეთა ის, რაც მისი ბედნიერებისთვის და მისი კეთილდღეობისთვის იყო აუცილებელი.